განმარტებაში შეიძლება ერთმანეთთან საუბარი. საერთოდაც მე ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის მადლობელი ვარ, ძალიან აქტიურად მუშაობენ ჩვენთან დეპუტატებთან. ზოგი რამე რა თქმა უნდა ჩვენც ვიცით, ზოგ რამეს ისინიც გვასწავლიან. პასამალი არაა რომ დემოკრატია მართლობის ფორმა რა თქმა უნდა გამართლებულია, მაგრამ ბევრი ისეთი მოვლენაც ახლავს მას, რომ ზოგჯერ ადამიანი შეიძლება დაგაბნიოს. იმიტომ ერთგვარი გამოცდილება ახლა ტრადიცია სად ქვეყანას 200 წლიანი ტრადიცია რომ აქვს დემოკრატიის და სად ახლა დამოუკიდებელი ქვეყანა 20-25 წლის მანძილზე ნელ-ნელა რომ სწავლობს. ამიტომაც ამგვარი შეხვედრები, მათი აქტიურობები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მე მადლობას მოვახსენებ. მე არც ის არის უმნიშვნელო რომ ხშირად ჩამოყავთ ამერიკიდან, ინგლისიდან ცნობილი პარლამენტის ყოფილი კონგრესმენები, მათი დეპუტატები, ყოფილი გუბერნატორები, რომლებიც თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებენ. აქ ჩვენი თავისებურება საქართველოს გააჩნია, გამოცდილებაც საკმაოდ დიდი გვაქვს ჩვენ ქართველებს ხალხთან ურთიერთობის ეს ძველი დროიდან მოყოლებული, მაგრამ სწავლა მართლა ძალიან კარგია. აი დღევანდელი შეხვედრა სწორედ ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული. მე მინდა დავაფიქსირო, რომ დღეს აქ გვესწრება საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი მიხეილ ჯანაშვილი და გამგებლის მოადგილე ბატონი ზურაბ ჩხიტუნიძე, თანამშრომლებთან ერთად მე გამარჯვებას გილოცავთ ამ არჩევნებში, თქვენც ბატონ გია გურასპაშვილსაც. და რაკეღა ხალხმა ნდობა გამოგიცხადა თქვენც და მეც, მოდით აი ასე ერთად ვიყოთ, ვიზრუნოთ. ყველაფერს რა თქმა უნდა ვერ გავაკეთებთ, მაგრამ რისი გაკეთება შეიძლება აუცილებლად უნდა გაკეთდეს. დიახ, ჩემი შეხვედრის უმთავრესი მიზანიც ეს არის, ეს რა თქმა უნდა ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის ინიციატივაა გითხარით, მაგრამ მე მათ გარეშე ძალიან ხშირად ხვდებით, ხშირი მაქვს შეხვედრები ჩემ ხალხთან. სულ ახლახანს ვიყავით სურამში ჩამოსულები და აი ამ საკითხზეც რა თქმა უნდა აუცილებლად ვისაუბრებ. მე ჩემი მთავარი კოზირი თქვენ იცით რომ ხალხთან ურთიერთობა. მე ხალხმა გადაწყვიტა რომ მე პარლამენტის წევრი უნდა ყოფილიყავი. ამ ახლა აქ რომ მდგევარ ამ სცენაზე ეს თქვენი დამსახურებაა. შესაძლოა ყველას არც თქვენ არ მოგიციათ ჩემთვის ხმა და არც იყო საჭირო. მართლა 90-100%-ს ხო არ აიღებს ერთი კანდიდატი, მაგრამ რაგიღა უმრავლესობა მასე გადაწყვიტა, მე იმ თავითვე გამოგიცხადეთ ყველას უთხარი, რომ მე ყველას დეპუტატი ვიქნებით ხო და მე ყველაზე ვიზრუნებ. რომელი პარტიული მიმდინარეობისაც არ უნდა იყოს, რომელი იდეოლოგიასაც არ უნდა ემსახურებოდეს, მთავარია რომ სამშობლო უყვარდეს და სამშობლოს კეთილდღეობისათვის ზრუნავდეს ნებისმიერი ადამიანი. ამიტომ ჩემი მხარდაჭერა ყველას გექნებათ იმის მიუხედავად, რომელ პარტიას წარმოადგენთ. ბუნებრივია, დანაშაული არავინ არ უნდა ჩაიდინოს. რაც შეეხება ჩემს საქმიანობას, აქ დაგიბრიგდათ ჩემს მიერ გაკეთებული საქმიანობას, რასაც მე ვეწევი და ვაწარმოებ პარლამენტში. ჩვენი ფრაქცია საკმაოდ აქტიურად მუშაობს. აქ ორი საკითხია გამოტანილი, ერთი იყო იმასთან აფხაზეთთან და ოსეთთან დაკავშირებული საკითხების კონფერენცია ჩავატარეთ, სამეცნიერო კონფერენცია, აი ამ ტერიტორიული მთლიანობის საკითხებზე და მეორე იყო მიწათსარგებლობის საკითხების განხილვა, თბილისის მიწათსარგებლობის საკითხების განხილვა, ესეც ფრაქციის ხდომაზე მოხდა. ორივემ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, მეცნიერებიც მონაწილეობდნენ და ფრაქციამ ერთგვარად სტიმული მიცა ამ საკითხების განხილვას. სიმართლე გითხრათ, ჩვენ მე ველაპარაკე კიდევაც აი იმ პროექტის ავტორებს, ვინც თბილისის გენერალური გეგმა გააკეთა და მე ვუთხარი, რომ ხაშურში მინდა ამგვარი რამის გაკეთება თქო და ისინი მზად არიან დაგვეხმარონ. ბუნებრივია მე ამ საკითხებზე მუდმივი ყურადღების ქვეშ მეყოლება ეს საკითხები, მაგრამ ეს უნდა გაახმოვანოს დეპუტატმა და თქვენ ალბათ ჩემ ბოლო გამოსვლას პარლამენტში უსმინეთ კიდევაც. მე იქ საკმაოდ მტკივნეულ საკითხებს შევეხე, ბევრი არ ვისაუბრე, 10 წუთიანი რეჟიმი მქონდა, მაგრამ სულ 5 წუთით გამოვედი და დაახლოებით 1 წუთი მე სწორედ მე იმ საკითხებს დავუთმე, რომელიც უშუალოდ ხაშურთანაა, სურამთანაა დაკავშირებული. ეს იყო სურამის განვითარების გეგმის გაკეთება. მე მინდა რომ დაახლოებით 3 წლიანი გეგმა გავაკეთოთ სურამის განვითარების, აღორძინების და მე ველაპარაკე პროფესიული სასწავლებლის თაობაზეც აღნიშნე იქ და მხარდაჭერა ხელმძღვანელობისაგან, ხელისუფლებისაგან არის იქ. აღარ აჩვენეს ყველაფერი, მაგრამ
ბატონი პრემიერ-მინისტრი დიახ მეთანხმებოდა, როდესაც მე ლაპარაკობდი და მას გავხედე. Რა თქმა უნდა, საქმის კურსია და მე თუ ეს საქმე გავაკეთე, ეს ძალიან დიდი საქმე იქნება და სავარაუდოდ გავაკეთებ. მე ჩემთან მოვიდა მერაბ ქორაია, შესანიშნავი ადამიანია, ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატი და მან მითხრა, ბატონო სიმონ, მე ვერ წარმოვიდგენდიო თქვენ თუ ასეთ გაბედულ იმას გეგმას შეეჭიდებოდითო, მაგრამ მე ბავშვობაში ძალიან ხშირად დავდიოდი სურამში და ახლაცო ხშირად ჩემი ოჯახი დამყავს, მე უკეთეს ადგილს ბავშვებისთვის ვერ ვნახულობ განსაკუთრებით, აი ჩვენი კუთხიდან სამეგრელოდან ბევრი დავდივართო და მეც ყველაფერში მხარში დაგიდგებითო. მე იქ იყო საპარლამენტო მდივანის მთავრობისა და მანაც მითხრა რომ ჩვენი მხარდაჭერაც გარანტირებული გექნებათო. ზოგადად ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილის თანახმა არის, ბატონი კვირიკაშვილი თანახმა არის, ყველაფერი სახსრებამდე მიდის, იცით, თქვენ თანხები უნდა გამოიძებნოს და მეჭწმუნდეთ ამ თანხებსაც გამოვძებნით. სურამი მე ერთ-ერთ ჩვენ Facebook-ში მივწერე, ქალბატონმა ლამარა კობალაძემ ცნობილი მოსამართლე ეს სურამელია, სწორედ და მისი მეუღლე ჩემი მეგობარია ქალბატონ ლამარასთანაც ჩვენი ოჯახი მეგობრობს, მეზობლათაც ცხოვრობ და მე უთხარი ქალბატონო ლამარა სურამი ჩვენი მარგალიტია და მას ბზინვარება უნდა შეუნარჩუნოთ, უნდა გავაბრწყინოთ. მე ასეთი რამ მაქვს დაგეგმილი რომ იცოდეთ, მე აქ სურამელებთან ხშირად მაქვს ურთიერთობა და მე განზრახული მაქვს რომ მისი საკურორტო პოტენციალი, აი რასაც ვთავაზობთ გეგმას, რასაც ვეუბნებით ახლა და რაზეც მუშაობა მიდის, აუცილებლად უნდა განვითარდეს საკურორტო პოტენციალი და ტურიზმი უნდა განვითარდეს, ტურიზმი. ტურიზმი ჭირდება დამატებითი შენობები, ტურიზმი ჭირდება დამატებითი ინფრასტრუქტურა. აქ უნდა გაკეთდეს, შეიძლება ოჯახს უჭირს, ხელმოკლე ოჯახია, მაგრამ შვილის ჯანმრთელობისათვის ჩამოდიან დასასვენებლად, ხო? შედარებით მოგზალებული თანხით არის სურამში იმის საშუალება, რომ მოგზალებული თანხითაც დაისვენონ, მაგრამ აქ შეიძლება გაკეთდეს ძვირფასი ინფრასტრუქტურა, ძვირფასი სასტუმროები, რომელიც ძვირად ღირებულ ტურისტებს მოიზიდავს. ამ საქმეში მე მზადა ვარ ჩემ რაიონს ხარში დაუდგე. თქვენ იცით, მე გაზაფხულზე აქცია ჩავატარეთ დასუფთავების და ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის და მისი თანამშრომლებით ჩამოვიყვანეთ დაახლოებით 500-მდე ადამიანი გამოვიდა მაშინ იმ ღონისძიებაზე. მე მათაც უთხარი, თუ ჩვენ შევძელით აქ ინფრასტრუქტურა შევქმნით, მარშრუტში ჩაგვისვამენ, ტურიზმის მარშრუტში ჩასვამენ და აი რომ ჩამოვა ტურისტები, რომ ჩამოვლენ, ბევრს მე რეკომენდაციას გაუწევენ სურამში დაისვენოს. მე უთხარი კიდევაც რომ სურამიდან ქუთაისიც ახლოს არის, თბილისიც ახლოსაა, გორიც და სამხრეთ საქართველოც ახალციხე, ხო? აქედან ყველგან შეიძლება წასვლა. მე თვითონ NDI აგერ დარწმუნებული ვარ, რომ წელიწადში 4-ჯერ, 5-ჯერ ესენი ჩაატარებენ აქ შეკრებას, თუ კი სასტუმრო იქნება, აი კონფერენციებს რომ ვატარებთ ხოლმე, გენიცარეთ, მაგრამ ამას თავისი კონფერენც დარბაზი ჭირდება და ასე შემდეგ. მოკლედ ამ თემებზე მუშაობა მიდის. რაც შეეხება პროფესიული განათლების საკითხს, მე რა თქმა უნდა, ცოტა უფრო იოლად მქონდა წარმოდგენილი, მაგრამ საკმაოდ რთული აღმოჩნდა, ბევრ რამესთან არის დაკავშირებული პროფესიული სასწავლებლის გაკეთება, მაგრამ გავაკეთებთ. მე თამას შაქერიშვილი იცით თქვენ ვინც აბრძანდება, აი მექანიკური ქარხნის აქციების დიდი ნაწილი სწორედ ბატონი თამაზი ფლობს, მასაც ვესაუბრე, მასთან სტუმრად ვიყავი მისული მე 3-ოდე კვირის წინ ნოემბრის თვეში და თამაზი მზად არის რომ იქ გამოგვინახოს შენობა, სამსართულიანი შენობა, სადაც შეიძლება პროფესიული სასწავლებლის გაკეთება, ყავს ტექნიკა, რაზეც შეიძლება პირობითად მექანიზატორობა ვასწავლოთ, ან ჩარხებიც არის ჯერ კიდევ შენარჩუნებული ხარატის პროფესია რომ აითვისოს და ასე შემდეგ და აქვს მიწის ნაკვეთიც. გარდა ამისა, რა კი გამოქმედება, მე ბევრი რამე გამოჩნდება კიდევ. მე უთხარი იქ ორი სასწავლებელი იყო თქო, ჯერ ერთი ყავს კიდევ შემორჩენილი ეს კადრები. მე საკმაოდ კათვიცნობიერებული და მაღალ პროფესიული კადრები ყავს ხაშურლები თბილისში, ისინი მზად არიან, რომ პროფესიული სასწავლებელი თუ კი გაკეთდება, აი ჩვენთან წამოვიდნენ და აქ იმუშაობენ. ამ ყველაფერზე მე ინტენსიურად მუშაობ. უკიდურესად მე არც თავს გაწოდებთ და არც თავს არ ვიქებ, ძალიან დაძაბული გრაფიკით მუშაობ. ბევრია საქმე ძალიან საკეთებელი და მე თავს უფლებას არ ვაძლევ, რომ ჯერ ერთი არ გავაკეთოთ ავტოუსაკითხი, რომელიც
ჩემ ყურადღებას საჭიროებს, მე იმას რა თქმა უნდა ვერ ვუღალატებ და მეორე ჩემი ინიციატივითაც ბევრ რამეს ისეც ვაკეთებ, რომელიც შეიძლება არ გავაკეთო. პირობითად ასეთი საქმეა მაგალითად საქართველოს ისტორიული არქივების მოძიება მსოფლიოს სხვადასხვა არქივებში რომაა გაბნეული. ძალიან აქტიურად ვიყავი მე ჩართული ამ უზბეკეთის თემასთან დაკავშირებით. ეხლა ერთი კვირის წინ წასული იყო ბატონი ზაზა აბაშიძე, 5 მეცნიერი წავიდნენ და 2 წლიანი მუშაობის შემდეგ მოხერხდა უზბეკეთის მხარესთან მემორანდუმს მოეწერა ხელი, ჩვენ ჩაუტანეთ დოკუმენტები, ფოტოპირი გადაიღო, ბირუნი ყავდათ მათ აიძველ დაახლოებით 1000 წლის წინ რომ მოღვაწეობდა ფილოსოფოსი მოაზროვნე, აი მისი ხელნაწერი გვაქვს და რამდენიმე ფურცელი გადაუღეს და წაუღეს, უთხრეს რომ ჩვენთან თანამშრომლობა ძალიან საინტერესოა. მე იმედი მაქვს რომ ბევრ საინტერესოს უზბეკეთში გავიგებთ. ასევე მიდის მუშაობა სტამბოლის მიმართულებით, თეირანზე და თქვენ გაგიკვირდებათ. ავღანეთში მე რომ აი თემას შევეხე თემურლენგის მიერ გატანილი ბიბლიოთეკის აქტს, ბაგრატ მეხუთის ბიბლიოთეკა რომ გაიტანა, სავარაუდოდ მისი კვალი უფრო ავღანეთისკენ მიდის, იქ ჰერათი იყო დედაქალაქი და ყანდაარშიც შეიძლება იყოს იმ ბიბლიოთეკაში ჩვენი ისტორიული არქივის ნაწილი. იქ ძნელია ახლა შესვლა, იცით რა სიტუაცია, მე არ მინდა ახლა პოლიტიკური შეფასება გავაკეთო, შეიძლება მძევლად აიყვანონ ჩვენი მეცნიერები, მაგრამ ბიზნესმენებმა გამონახეს თავიანთი კონტაქტები და იქნება ავღანელი ბიზნესმენების დახმარებით მოვახერხოთ და აი ამ არქივებში მოვიძიოთ საქართველოს ისტორია. მე ჩემი დანიშნულება რა თქმა უნდა პირველ რიგში ის არის რომ პარლამენტარი ვიყო და მე ჩემს საქმეს იქ მართლაც კეთილსინდისიერად ვასრულებ, მაგრამ მე მაინც უმთავრესად მიმაჩნია რაიონზე ზრუნვა. რაც შეეხება ჩემ პარლამენტში ყოფნას. მე ადრეც გითხარით რომ მე ვიქნები კარგი პარლამენტარი თქო, ჯერ ერთი ყოველთვის მოწესრიგებული ვიქნები. მე თავისუფლებას არ ვაძლევ, რომ მაპატიეთ შეიძლება არ უნდა ვამბობდე, იქ რომ გასაპარსი მივიდი, ან აი ჩაცმული ხანდახან იშვიათად რომ ხალხსტუხი არ გავიკეთო, ისიც მართლა ყოველთვის ხალხსტუხით ხომ არ ივლი. და ყოველთვის ვცდილობ მოწესრიგებული ვიყო. მე გითხარით რომ არავითარ შემთხვევაში მე იქ ცირკებს არ მოვაწყობ, არ დავიწყებ ლანძღვას, დინებას მაპატიეთ ამ გამოთქმებისათვის და კამათში ზომიერი ვიქნები თქო. თქვენ თუ ატყობთ, მე რა თქმა უნდა საუბარი შემიძლია, მე ეს არ დამიმალია და თქვენც კარგად იცით, ბევრ რამეზე შემიძლია მე აზრი გამოვთქვა, მაგრამ არ ვაბეზრებ თავს ესე ხალხს არ მინდა მოვაბეზრო თავი, ქართველ ამომრჩეველს, ქართველ ტელემაყურებელს, რომელიც ამას უყურებს და კომიტეტის ხდომებზეც მე 2 კომიტეტის წევრი ვარ, თავდაცვის კომიტეტის წევრი ვარ და კულტურისა და განათლების. იქაც თუ აუცილებელი არ არის ჩემი პოზიციის დაფიქსირება, მე არ გამოვდივარ სიტყვით გინდა თუ არა იმისთვის, რომ მე გადამიღონ და გამოვჩნდე და პლენარულ ხდომებზეც. მე ყოველი პლენარული ხდომისთვის ვემზადები ხალხს, მაგრამ იშვიათად გამოვდივარ. აი ამ ბოლო გამოსვლაც რომ იყო, მე აღარ ვაპირებდი გამოსვლას, მაგრამ შექმნილმა სიტუაციამ მომცა სტიმული, რომ გამოსულიყავი და ჩემი აზრი დამეფიქსირებინა. ჩემი მანერით, ჩემი დამახასიათებელი საუბრით, ასე ვთქვათ. სხვა შემთხვევაში მე ყოველთვის ვცდილობ, რომ საერთო ენა გამოვნახო ჩემ კოლეგებთან, მათ შორის ჩემ ოპონენტებთანაც. ზოგადად, ახლა ვინც მე კარგად მიცნობს, მე ღვარძლი არ მახასიათებს, რა თქმა უნდა, პასუხისგაცემა მე შემიძლია ეს ვინმე არ იფიქროს, რომ მე ვინმე შეურაცხყოფა შევარჩინო. ანდა ვთქვათ, ჩემი თავის, ჩემი ინტერესების დაცვა არ შემეძლოს, არა. მე ამას არ ვამბობ, მაგრამ შეიძლება ადამიანმა ისე გააკეთო, ისე ისაუბრო, რომ მიზეზიც არ მისცე მოწინააღმდეგეს მეორე მხარეს, რომ მან აგრესია გამოავლინოს შენ მიმართ. თანაც მე ადრეც ბევრჯერ გითხარით, პოლიტიკოსები შეიძლება ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, მაგრამ იოლად გამონახავენ საერთო ენას და შერიგდებიან. აი პოლიტიკოსების მომხრეები თუ ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, მე ძალიან ძნელია ერთმანეთთან შერიგება. მე ბევრჯერ მithქვამს, რომ ხაშურულები მაქსიმალისტები ვართ და ფრთხილად ვიყოთ. პოლიტიკური, რა თქმა უნდა, სიმპათიები აუცილებლად უნდა გქონდეთ, მაგრამ პოლემიკას, კამათს ამას ნუავყვებით. ერთ დეტალზეც მინდა დაგელაპარაკოთ ფრიად დელიკატურზე, მაგრამ მოდით აი აქ ხომ ვართ, თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, მირჩიოთ და მე ჩემი შეხედულება მაქვს და ჩემ შეფასებას ვაკეთებ ყველაფერზე. თქვენ იცით რომ მე და ბატონი ვალერი მაინც და მაინც დიდი სიამტკბილობით არ ვიყავით ერთმანეთთან, დაახლოებით 18 წელიწადია ჩვენ ერთმანეთთან დაპირისპირებულები ვიყავით, მოდით ასე დავარქვათ.
მე ჩემი ხასიათი მაქვს და ჩემი ფორმას ვაძლევდი ამ დაპირისპირებას, ბატონ ვალერის თავის ხასიათი აქვს და თავის ფორმას აძლევდა ამ დაპირისპირებას. მოხდა ისე რომ ხაშურლობა რომ აღინიშნებოდა ერთმანეთს შევხვდით და ახლა მე ასაკით უფროსი ვარ მასზე და პირველი ნაბიჯი მე გადავდგი, ავდექი, მივესალმე, გადავკოცინე და მოვიკითხე, იმიტომ მე მის ოჯახს საკმაოდ კარგად ვიცნობ და ბატონ ვალერისაც მე კარგად ვიცნობ და მისგანაც ესეთი შემხედრი ნაბიჯი წამოვიდა, რა თქმა უნდა. მე ქართველები ვართ და ხაშურლები ვართ და სურამელები და ჩვენი წესი და რიგი ასეთია, სუფრასთან მოგვიწია ყოფნა და კი ეცით ახლა მე ისე არ გავაკეთებ თავი ისე დავითრო რომ თქვა საზოგადოებას უხერხულობა შეუქმნა, რა თქმა უნდა. მე ასეთ რამეს არ ვაკეთებ. რამდენიმე ჭიქა 7-8 ჭიქა დავლიეთ ერთად, მათ შორის აი ცნობილი ვახტანგურის დავლიეთ, ხო? მე ეს სურათები ბუნებრივია, გადაიღეს სურათები და მე ასეთ რამეებს არც უვალავ, კაც პირიქით დათო მოვიდა გოგობერიძე და გადაიღე მეუთხარი და ხელი გადავხვიე ვალერის. ახლა უმრავლესობა რა თქმა უნდა, მათ შორის ჩემი გარემოცვა ძალიან დადებითად შეხვდა ამ ყველაფერს და ცხონებული დედაჩემმა ძალიან გაიხარა უთხარი, მაშინ უკვე საწოლს იყო მიჯაჭული. ლოგინად იყო ჩავარდნილი და მეუთხარი მე და ვალერი შევეგდითქო და დალოცა ვალერის და დამლოცა მეს და შვილო რა კმაყოფილი ვარო მითხრა მერთმა ორივე გაგახაროთ. ხო რა თქმა უნდა კარგი იყო და ყველანი ჩემი ახლობლები, ჩემი გარემოცვა ბიუროც ყველა კმაყოფილი იყო. იქ დაიწერა რამდენიმე აი ზოგი სხვათა შორის უფრო კეთილმოსურნესგანაც დაიწერა, მე ეს გამიკვირდა. შეიძლება ზოგი სეირს უყურებს და მან დაწერა რა რატო შერიგდნენ, რა მაგისთვის გვავირჩიეთ. კაცო მე იმისთვის ამირჩიეთ რომ დაუპირისპირდე ყველას. რა თქმა უნდა არა. მე ასე მგონია რომ ჩვენი შერიგებით რაიონი მოგებული დარჩება. იმიტომ თვითონ ვალერი ფაქტორია, ძლიერი პიროვნება, იცით ახლა ასეთი ბიზნესმენი რომ ჩამოყალიბდნენ, დამოუკიდებლად მარტო ხელამგელივით რომ ამ ბიზნესში ასეთ წარმატებას მიაღწიო, რა უკიდურესად ნიჭიერი უნდა იყოს. სიმართლე გითხრათ, მე ჩემ თავზეც საკმაოდ მაღალი წარმოდგენისა ვარ, მაგრამ მე ბიზნესმენი არ ვარ, მე სხვა სფეროში ვარ და ამიტომაც ჩვენი ერთად ყოფნა არ ამგონია რომ ცუდი იყოს რაიონისთვის და ჩვენი შერიგება არ ამგონია რომ ცუდი იყოს. და ამის შემდეგ კიდევ ორჯერ შევხვდით ერთმანეთს, ერთხელ ჩემს უფრაზე დავპატიჟე, მე მან დამპატიჟა და ასე შემდეგ. მე ეს ჩვეულებრივი მოვლენა რატო გიყვებით, იცით? მე მინდა დაურწმუნდე რომ ამას ხალხი სწორად გაიგებს. მე ისეთი შტაბეჭდილება დამჭა ზოგიერთის ნათქვამიდან, ესე იგი მას უფრო ურჩევნია ცირკს უყუროს მაპატიეთ ამ გამოთქმისათვის, ვიდრე საქმე გაკეთდეს. ეხლა სურამის განვითარების გეგმაზე რომ ალაპარაკი, მე ვუთხარი რომ როდესაც მინისტრს ველაპარაკე რომ არ დაგვიგვიანდეს თქო, თვითნებური მშენებლობები არ მინდა განვითარდეს, გაკეთდეს, რა თქმა უნდა ეს მიხარია რომ აი აჭარელმა კაცმა კარგი სასტუმრო რო გააკეთა, ძალიან მიხარია და ნეტო ბერმა გააკეთეს ასეთი, მაგრამ გეგმის მიხედვით, გეგმიურად უნდა გაკეთდეს. სადაც გზა უნდა გაკეთდეს, სადაც წყალმომარაგების საქმე უნდა გადაწყდეს, რა თქმა უნდა იქ წყალმომარაგება უნდა გადაწყდეს და ასე შემდეგ. ამიტომაც გეგმის მიხედვით განვითარება და ძველი 40 წლის წინანდელი გეგმა არსებობს, ძალიან ბევრი სიკეთის მომტანი იქნება სურამისთვის. მე სურამს რომ ვამბობ, სხვათა შორის მოვიაზრებ სურამი ქვიშხეთი ტაშისკრის ზონას ერთიანად. აი ეს ზონა უნდა ავამოქმედოთ და მე ბევრი რამე უკეთესად წავა თვითონ მთლიანად რაიონში. ეხლა მე იქ ვთქვი რომ მუდმივი ურთიერთობა მაქვს თქო მთავრობასთან. დიახ, მთავრობა ძალიან დატვირთულია. სხვათა შორის ეხლა უფრო ხშირად გამოდიან ოპოზიციონერები ტელევიზიებში, იმიტომ ჩვენ თავს არ ვაძლევთ უფლებას ყველაფერზე, გინდა თუ არა გამოედევნო, გამოხიდა. საკმარისია იმათი 4-5 რომ გამოვა, მე ერთი ან ორი კაცი გამოვა და ყველაფერს თავის ადგილს მიუჩენს, ხელისუფლების წარმომადგენლები, ან უმრავლესობის ლიდერი, ან რომელიმე ფრაქციის ხელმძღვანელი და ასე შემდეგ. კაცო, აღარ უთხარი, მე ვაპირებდი თქვას, მაგრამ აღარ უთხარი. ისე მარტივად ამბობენ, რომ 5%-იანი ზრდა არის ეკონომიკის. თითქოს თავისით იზრდება ეს ეკონომიკა. ხალხო, ეს რომ დალაგებული ქვეყანა იყოს ყველაფრით, ეკონომიკა აწყობილი იყოს, მრეწველობა მუშაობდეს, ტრანსპორტი გამართული იყოს, მმართველობის სტრუქტურები ყველაფერი ჩამოყალიბებული იყოს, თქვა დემოკრატიული ინსტიტუტები ყველაფერი გამართული იყოს, მაშინ შეიძლება პირობითად ახლა ინგლისის ეკონომიკა შეიძლება 2 წელიწადი ისე იმუშაოს, გარედან ჩარევა არ დაჭირდეს ან შვეიცარიის ეკონომიკამ, ან იაპონიის ეკონომიკამ და სახელმწიფო მოქმედოს. საქართველოში პრემიერ-მინისტრის ყოველდღიური ზრუნვის საგანი არის ყოველი ფეხის ნაბიჯი. თვითონ ძლიერი ეკონომისტია, კარგი ფინანსისტია და ამიტომაც იცის, ხედავს ამ საქმეებს და მუდმივად ახლა ეს ზრდა სწორედ მათი მუშაობის შედეგია. შეიძლება მეტი შედეგი, რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ
რეალობა ცოტა სხვანაირია. იცით, ზოგჯერ გინდა საქმის გაკეთება და რაღაცა მე რეაქცია ცოტა სხვანაირად მოყვება. სხვათა შორის მე ძალიან მომწონს ახლანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი. მე მისი გამოსვლები ვნახე მხოლოდ პირადი ნაცნობობა ესეთი ახლო არ მაქვს, ვიცნობ მხოლოდ ესეთი ოფიციალური ნაცნობობა მაქვს და მე ძალიან მომხრებად აი იმ ღონისძიებების, რომელიც მან დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელი აუცილებლად უნდა იგრძნობოდეს ქვეყანაში. იგრძნობოდეს წესრიგის დამყარების თვალსაზრისით. და არ არის საჭირო ახლა აი ვიღაცა ჩაუდგეს კრიჭაში, ვიღაცამ რაღაცა გააკეთოს და მე ატეხონ ამაზე ხმაური რომ აი ის დაიჭირეს. იმას ხელი მოკიდეს. ბატონებო, როდესაც მოწინააღმდეგე ყავს იქით ამ მხრიდან, აი ახლა ოპერაცია ჩატარდა და დაიჭრა ერთ-ერთი დაკავებული პანკისის ხეობაში. კაცი ხელყუმბარის აფეთქებას ცდილობს და აბა რა თქმა ახლა 100 მილიონის ხელყუმბარა. ასეა ბატონებო, შინაგან საქმეთა სამინისტროები ყველგან მკაცრია, ყველა ქვეყანაში მკაცრია, უმთავრესი რა არის აქ? უმთავრესი არის კანონის ფარგლებში იყოს ეს ყველაფერი და ბატონი გახარია ისეთი მინისტრია, მერწმუნედ მან ყველაფერი კანონის ფარგლებში იქნება და იგრძნობ, თქვენ მალე იგრძნობ, რომ საქართველოში კიდევ უფრო გაუმჯობესდება აი ეს წესრიგის დაცვის კუთხით აუცილებლად გაუმჯობესდება სიტუაცია. აი ეს სიტუაცია ჩვენი მონაპოვარია ხალხო. რომ გიხარია 7 მილიონი ტურისტი ჩამოვიდა, იმიტომაც ჩამოვიდა, რომ ახლაც მსოფლიოს ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა ასე ვთქვათ ორგანიზაციამ, რომელიც აფასებს ტურიზმის მდგომარეობას, აფასებს ქვეყნებში არსებულ სიტუაციას, თბილისი სამეულში შეიყვანა საინტერესო ქალაქების სამეულში და რეკომენდაცია გაუწია მსოფლიოს ტურისტებს, რომ ჩადით და თბილისი ნახეთ. აქ რომ წესრიგი არ იყოს, აქ რომ პოლიცია კარგად არ მუშაობდეს, რა თქმა უნდა, მაშინ ასეთ რეკომენდაციას არავინ არ გაგვიწევს და ჩვენი ეკონომიკა ახლა ამ ეტაპზე მნიშვნელოვანწილად ტურიზმზეც არის დამოკიდებული. დაახლოებით 2 მილიარდ 800 მილიონ დოლარს ველოდებით ტურიზმისგან წლის განმავლობაში 7 მილიონზე მეტი კაცი ჩამოვა. თითქმის ორჯერ მეტი ჩამოვა, ვიდრე საქართველოს მოსახლეობა არის ახლა ამ მომენტისათვის. ეს ძალიან დიდი მონაპოვარი არის და ეს ყველაფერი სტიმულს აძლევს შემდეგ ყველაფრის განვითარებას, ბიზნესის განვითარებას, ინსტიტუტების ჩამოყალიბებას, რა თქმა უნდა, წესრიგს და ასე შემდეგ და ქვეყანას ექმნება იმიჯი საიმედო პარტნიორისა. საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე ახლა ძალიან მაღალი აქვს რეიტინგი და საქართველოს ხელმძღვანელებიც, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე ძალიან დაფასებულები არიან, თქვენ ხედავთ რა დონის შეხვედრებს ატარებენ ისინი და როგორი რეაქცია მოსდევს მათ ჩასვლას. თანაც ორივე უკიდურესად გონიერი კაცია, თქვენ მათ საუბრებს უყურებ და ხშირად მე მოხიბლული ვარ ხოლმე აი მათი საუბრის მანერით, მათი ღრმაცოდნით. ეხლა ერთი არც პატარა საქართველოს დღევანდელი სიტუაციისათვის ძალიან მნიშვნელოვან მომენტს მინდა შევეხო და მე ისევ დაუბრუნდებით აი ამ ჩემ საქმიანობას. გუშინ 40 წელი შესრულდა ჩვენი სათაყვანო პატრიარქის, კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან. აქ ჩემი თაობის ხალხი საკმაოდ ბევრი ბრძანდებით და მე მინდა გითხრათ, მაშინ 1977 წლის 25 დეკემბერს ვერ გეტყვით რატომ, მაგრამ ყველა მიგრძენით რომ რაღაცა იცვლებოდა რესპუბლიკაში. რაღაცა ახალი მოხდა. მანქანებლობა, სულიერი აღშენებლობა დაიწყო მაშინ საქართველოში და 40 წელია მიმდინარეობს ეს აღშენებლობა. ბიბლიური თარიღია, იცით თქვენ გუშინ წინ მოსაყდრემ მათპატიცემულმა შიომ აღნიშნა ამის თაობაზე და მეც მინდა გავიმეორო 40 წელი, რა თქმა უნდა, ბიბლიური თარიღია და 40 წელი გვატარა აგერ პატრიარქმა, მე მგონი სამშვიდობოს გამოგვიყვანა. სამშვიდობოსა ვართ გამოსულები, სულიერადაც გამტკიცებულები ვართ. რა თქმა უნდა, საჭიროა მეტის გაკეთებაც შეიძლება, მაგრამ ამ საქმეშიც მერწმუნედ საქართველო ერთ-ერთი მოწინავეა. და მე იცით რა მომხიბლა? ილია მეორე მე ვიგრძენი რომ კავკასიის სულიერი ლიდერია და რატომ? თვითონ კავკასია კონფესიურად მრავალფეროვანია, ისევე როგორც ეროვნულად მრავალფეროვანია, რამ აძლევს ამის თქმის საშუალებას. მაისში საქართველოში ჩამოვიდა კავკასიელი მუსულმანების ლიდერი, მისი ტიტულატურაა შეიხულ ისლამ ალახშუქურ ფაშაზადე. შეიხულ ისლამი ჩამობრძანდა, ბაქოშია მისი რეზიდენცია, აზერბაიჯანელია მგონები ეროვნებით, დაახლოებით ერთდროულად გახდნენ სულიერი ლიდერები. ჯერ ილია მეორე ავირჩიეთ ქართველებმა მართლმადიდებლებმა და შემდეგ აი მუსულმანებმა აირჩიეს შეიხულ ისლამი. ჩამოვიდა ქალიშვილთან, რძალთან და შვილიშვილებთან ერთად და ეახლენ ბატონ ილია მეორეს ჩვენს უწმინდეს ეახლენ. ემთხვიან ისე როგორც ამას მართლმადიდებლები ვაკეთებთ ხელზე
და თხოვა დამილოცე ოჯახი დამილოცეო და ოჯახი დაალოცინა ლიდერმა მუსულმანების ლიდერმა ხომ ხედავთ რამოდენა მოვლენასთან აქვს საქმე და რა პიროვნება ყავს სულიერ საჭესთან მე ძალიან მომეწონა აი აღმაფრთოვანა პირდაპირ ელისაბედ მეორის მილოცვამ ელისაბედ მეორე არა ის პიროვნება ეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადამიანია ყველაზე გავლენიანი სოფლიოს ნდობით რომ სარგებლობს ისეთი ადამიანია მან რომ მიულოცა ძალიან თბილი სიტყვებით მიულოცა აღსაყდრების 40 წლის თავი ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი მოვლენა და ის რომ მისი კოლეგები რომის პაპი მუსულმანი ლიდერები მართლმადიდებელი ლიდერები კათოლიკე ლიდერები სულიერი ლიდერები ულოცავენ მას ეს ნუ რა თქმა უნდა დამატებით ბრწყინვალებას წენს მის პიროვნებას და მე თქვენი სახელით მინდა მიულოცო ჩვენ სათაყვანო ადამიანს სიცოცხლეშივე წმინდანად ქცეულ ადამიანს აღსაყდრების 40 წლის თავი და ხანგრძლივი სიცოცხლე უსურვო ხანგრძლივი სიცოცხლე სხვა ყველაფერი მას აქვს ხალხის სიყვარულიც გონებაც და უკიდურესად რმაც ოდნაც ყველაფრის ყველა პრობლემის ჩემო მეგობრებო ეხლა თქვენ აქ ჩემი ფუის დაგირიგეს ნამოქმედა ნამუშევრის შესახებ საკმაოდ კარგად გაუფორმებიათ მეც ახლა ვნახე პირველად მე მინდა გითხრათ რომ ძირითადი მომენტები აქ საკმაოდ კარგადაა დანახული რასაც მე ვაკეთებ ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში პარლამენტში და რამდენიმე ისეთი მომენტიცაა შეტანილი რომელიც მაინც და მაინც აუცილებელი კი არ არის დეპუტატმა გააკეთოს მაგრამ ბატონო თამას მე მგონი აუცილებელია მე ახლა მინდა შევეხო აი ოსიაურის ფაქტს მინდა შევეხო 200 წლის თავი აღინიშნა დაბადებიდან 200 წლის იუბილე აღინიშნა ოსიაურის სკოლაში და მუზეუმი იყო ბატონი მურად მუთარელიძე და ბატონი თამაზ ლაცაბიძე და მისი კოლექტივი ამის ინიციატორი სახელგანთქმული ქართველი მეცნიერები ჩამობრძანდნენ და მეც მთხოვეს მივსულიყავი რა თქმა უნდა მე ქუთაისიდან დავბრუნდი ძალიან გვიანღამეს და მომზადების დრო რა თქმა უნდა არ მქონდა იქ ჩემი გამოსვლაც დაიდო 13 წუთიანი გამოსვლა Facebook-ზე დადებული 4000-მდე ნახვა აქვს 3900-ზე მეტი ნახვა აქვს და ძალიან მიხარია რომ ასე დააინტერესა ჩემმა გამოსვლა რა მინდა გითხრათ მე ამგვარ აქტივობებში ყოველთვის მივიღებ მონაწილეობას დიდი იქნება დიდ ღონისძიებაში ჩამოვალ შეიძლება რომელიმე სკოლამ მიმიწვიოს მთავარია მე დრო მქონდეს და ჩამოვალ ჩემი დროის ძალიან დიდი ნაწილი მე ამას აბახით არ ვამბობ უნდა იცოდეთ რომ მე აქვს სწორედ აი ამ თემებზე მუშაობას დეპუტატი ხარ ჩამოხვედი გესწრება ვთქვათ ბატონი გიორგი გოგოლაშვილი გვესწრება ხო მენათ მეცნიერი ცნობილი ახლა მე მას იმას ხო არ ვეტყვი რომ დრო არ მქონდა ვერ მომემზადე ამიტომ ასეთი რამისთვის დეპუტატი მე მგონია ყოველთვის მზად უნდა იყოს და მე ნებისმიერ შემთხვევაში ჩემო თამას ჩემო მეგობრებო რომელიმე სკოლაში იქნება თუ მთლიანად რაიონში ღონისძიება მე ამგვარ ღონისძიებებში ყოველთვის დიდი სიამოვნებით მივიღებ მონაწილეობას და მეც ვიქნები ერთ-ერთი ინიციატორი სწორედ აი ამგვარი შეხვედრების იქ ბატონმა მურად მუთარელიძემ გაახმოვანა რომ ჩავატაროთ კონკურსები მე ეს ჩემი იდეაც იყო რა თქმა უნდა ერთ-ერთი იდეა პოეტების გამოსავლენა და მე ამისათვის მზად ვარ აუცილებლად მზად ვარ რომ მე ამგვარი აქტივობები ჩავატარო ეხლა მე წეგან გითხარით რომ ჩამოსული ვიყავი აქ ჩამოვიყვანეთ ექიმები ჩიჩუას ცენტრი ეგრეთ წოდებული ჩიჩუას ცენტრი შესანიშნავი ცენტრია რამდენიმე ცენტრი არსებობს ასეთი საქართველოში და მათ შორის ჩიჩუას ცენტრის ერთ-ერთი გამორჩეულია ბატონი ალექსანდრე ჩიჩუას ცნობილი მკურნალი ცნობილი ექიმია ოფთალმოლოგი ჩამოვიყვანეთ ჯერ ერთი პატარა საყვედურის მინდა ვთქვა მე არა ვარ ისეთი კაცი რომ რომელიმე ორგანიზაციას ან რომელიმე პიროვნებას აქტიურად დაუპირისპირდე და არც უპირისპირდები მე მინდა სწორად გაიგოს იმ ხალხმა ვიზეც ვამბობ პირველ რიგში მე ვთხოვე ჩემმა ბიურომ თხოვა ხაშურის საავადმყოფოს და მე ვუთხარი თუ კი თანახმა იქნებიან მე ჩამოვალ და პირადად ვთხოვთ თუ თანახმა იქნებიან რომ ამგვარი ვთქვათ აქცია ჩაგვეტარებინა ხაშურის საავადმყოფოში რატომღაც თავი შეიკავეს მე ძალიან გული მწყდება რომ ამგვარი რამ მოხდა იცით მე არ მინდა ყველაფერს თავის სახელი დავარქვა მაგრამ ადამიანი რომ ზრუნავს რაღაცას ალბათ ყველამ უნდა შევძლოთ რომ ამ უკიდურესად გაჭირებულ მოსახლეობას ფარში დაუდგეთ იქ 127 პაციენტი მოვიდა 4 ექიმი იყო ჩამოსული და დამხმარე პერსონალთან ერთად კიდევ დამხმარე პერსონალიც ყავდათ ექთნები ასე ვთქვათ ну მსგავსი შემოწმება იქ ოფთალმოლოგიური შემოწმება მსგავსი იშვიათია 10 წუთზე მეც ანდომებდნენ თითოეული პაციენტის შემოწმებას გულდასმით თვითონ ბატონი ალექსანდრეც და კიდევ 3 ექიმი ყავდა ჩამოყვანილი 4 ექიმი იყო თქო
მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ ქალბატონო მაყვალა ახლა ამ ტრიბუნიდან, რომ მომეცით საშუალება, მოგვეცით საშუალება თქვენთან ერთად ჩაგვეტარებინა ქალბატონმა მაყვალამ, ეს თქვენი დეპუტატი, სურამის მაჟორიტარი დეპუტატი, ასე ვთქვათ, თქვენი წარმომადგენელი, შესანიშნავი სპეციალისტი და შესანიშნავი ოჯახის ბურჯი, დედა, ასე ვთქვათ და მეუღლე. ხო? თქვენი მთელი კოლექტივი მოიყვანა იქ და ბუნებრივია, აი ამ ყველაფერმა თავისი დადებითი გავლენა მოახდინა იქ არსებულ სიტუაციაზე. მე მთელი დღე იქ ვიყავი, რომ მოსახლეობას ეგრძნო, რომ მე აი მათი პრობლემით მართლა გულიანად ვიყავი, ასე ვთქვათ, დაინტერესებული მათი პრობლემების გადაწყვეტით. ბოლოს რომ დავამთავრეთ ეს გასინჭვა, სულ ბოლოს მე ბატონ ალექსანდრეს უთხარი დაგღალეთ, თქო, ძალიან ბევრი ხალხი იყო, თქო და მითხრა, რას ლაპარაკობ. პირიქით, ჩემთვის ეს ზეიმი იყო, რომ ამდენი ხალხი მოვიდა და თან ასე ორგანიზებულად მოხვედით, თქო და ცოტა წავიტრაბახეთ კიდევაც, მე ვთხარი, ეს სურამია, სურამს თავისი კულტურა აქვს, თავისი ტრადიცია აქვს, თქო და სურამს შესწავლებით მოსალოდნელი იყო ამგვარი რამ, თქო. მე ქალბატონმა მაყვალა მითხრა, რომ ჩვენ თუ გავაგრძელებთ ამგვარ თემას, რა თქმა უნდა, მე ზადა ვარ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად, გამგეობასთან, საკრებულოსთან ერთად, აი ამგვარი თემები დავძრათ, ჩამოვიყვან ხოლმე ბატონო ზურაბ, ბატონო მიშა, ამგვარ ასეთ სპეციალისტებს, ვთქვათ, ნევროპათოლოგებს, რა ვიცი, დაიწერია ონკოლოგიური არის ახლა ეს დაავადებები გავრცელებული და აი ონკოლოგიის შეგვიძლია ჩამოვიყვანოთ, კარდიოლოგებს და ასე შემდეგ.